ძალიან ნერვიულობ, შემდეგი მე ვარ. კაი, დამშვიდი ახლა. სამსახურის გასაუბრებას შედიხარ, რაც რაზე კი არა. ვაცრას ვიკეთებდი გახსოვს, ნამის რო ჩააგდე ხელებში იმეკთანს. ვრიებს იხსენებ შენ კიდე. რო არ მიყვან იქვე გავიგვიდავ თავს. გურგინიძე თეკლა მოგბძანდით. აუ. მიდი. და იგივე თქვენ გასაუბრებას თავიდან გავიგვიდო. გამარჯობა, დაბძანდით. თეკლა ხო თქვენ? გახლა ვარ. ძალიან კარგი. თეკლო ჩვენ ნახეთ თქვენი CV. ფურცელი რომელზეც სახელი გვერდა მისამართი ეწერა თქვენი. ამიტომ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ. გამოცდილება თუ გაქვთ? გამოცდილება ცხოვრებისეული კი ამ სფეროში არა. კარგით, რა გაძლევთ мотивაციას, რომ სწორედ ჩვენ სასტუმროში დაიწყოთ მუშაობა? мотивაციას ბევრი რამ აძლევს. პირველ რიგში ფული, ან ეს ღირება რაც მეკიდება და მეორე რიგში ადამიანები. ანუ ეს ხო სასტუმროა, აქ მოდიან სტუმრები და უეჭველო ვიღაცებს ყოფით და ძალიან მაგარი საჭირო მეკიდება ხოლმე. ნება. კარგი თეკლა, ამჟამად დაგემშვიდობებით. დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდებით. კარგით? კარგად ბრძანდებოდეთ. რაღაცი მოდის ლევან. დურანო. როგორ ჩაიარა? თავის გაგუდო ხوار მოგიწია. არა, ძალიან საყვარელი ხალხი იყო და გიკავშირდებით და ესე მითხრა. ჩემზე უკეთეს ვის ნახავენ ხა და არა, შენზე უკეთესი უნდა იყო მიღადავები. ვიზუალი შენ არ გაკლია და ვიზუალი და რა ვიკიდე? კურკში ჩავადგი ფეხი. დაი მაგით შემოხვიდე ხასახში დააწყე მაგ შემოსასვლელში. რა იყო რანაირად ჩაადგი? ძაღლის კურკი იყო. ზემო თავიდან დამეძახავასო და დაბლა არ ვიყურებოდი. შეხედე სულ დასვრედია. დედა გაწიე კაცო რაც ხვირწილ მიტრიალებ ვერ გავიგე. დააწყე მაგ შემოსასვლელში რომ გამახსენდეს გავრეცხო მერე. ნახე იქ მიდი 5 დავდე. გახსენი დაგიყიდე. ახალი ბოტასები. შენ წინასწარ იცოდი ისინი რომ დამესწრებოდი და მაგიტომ იყიდი ახლები? რა წინასწარ ვიცოდი კაცო, ნუ მოდიალობ რაღაცებს ჩაიცვი მიდი ერთი გაისინჯე. კარგია? წინ თითი როგორ აგაკ? კარგად მაგ ჩემი ზომა. სად იყიდეს? გამოგიწერე. საიდანაც ანასტასიამ გამოწერა ამას წინ თავისი ნიუ ბალანსები, იქიდან გამოვწერე მეც. ფოფსარი აქვია მაღაზიას, ხო, ონლაინ მაღაზია. რა სამბობ კაცო, უმაღლესი ხარისხის რეპლიკებია, შეხედე. აუ ერთხელ იცი ვასო მიყიდა ფეხსაცმელი ბაზარში და სახში რომ მოიტანეს ორივე მარჯვენა იყო. მეორე დღეს ის გამყიდველი ვეღარ იპოვეს და ეგრე დადიოდა ერთი თვე. მოღრეცილი ქონდა მე ფეხი. დედა რანაირად დადიოდა მე ორივე მარჯვენა თუ იყო. მოვიდი. აქეთ ვარ შემოდი. რა მოხდა? ეს ფოტოსები ვინ დააწყო შუა გზაში? ფეხი წამოყარე და წავიქეცი. აუ რა სუნია. ის რა არის? აუ ეხლა გულია მედივა. ანასტასია, ჩემო თახში ჩანჩქერი ჩამოდის. რა ჩანჩქერი ჩამოდის? შენ კიდე რამის უკო ხوار შეჭამე. არა, ჭერიდან ჩამოდის ჩემო თახში წყალი ორგან. მიღადავები, და იცი ინგას დაურეკა უცბად, მიდი მანამდე დაბლა დაუდგი რამე. მე რა დაუდგა? აუ ინგა გიხოცები დროზე გამოდი და სახში. ამბალიკოს თახში კიდე წყალი ჩამოუშვა ზედამეზობელმა. აუ კედლის გემოქონდა. საჩამოუშვეს წყალი, გავგიჟდები და ეგ იქნებოდა. ფაინე, სულ მომისპო ჭერი და კედელი შეხედე რა. ლია გეხოცები მიდი ადი დაუკაკუნე ზემოთ გადაკეტონ კაცო წყალი. ფაინე, სულ დაობდაოთახე. კლასელებს დავპატიჟებ. რა კლასელებს დაპატიჟებ, ომარიკო? საფანაოდ. აი ხო გეუბნეოდი რომ დააზღვიე მეთქი სახლი რო არ დამიჭერე. შეწყდა მე მგონი. ბრავიცი მე მეგონა რომ ახლა ჩამოუშვებდნენ ახლა მე ჯერ წყალს. სადაც 11 ჯერ ჩამოუშვეს მე 12 ეტო გაუჭირდებოდა. ხო, სულ დაგვეტბორა სახლი, ხო. ომარიკოს ოთახი იყო როგორც აბანო. არა, არ მქონდა გოგო დაზღვევა და გავაკეთებ ანასტასიამ კითხვა. ვაკეთებ უკვე. ნიტა ხამდეც გვექნა. საქართველოს ბანკის მობილ ბანკიდან აზღვევ პირდაპირ. ქონების დაზღვევა ქვია და აქედან მიხდი მე თანხასაც. ძალიან გამარტივებულია ყველაფერი რაც აპლიკაცია განახლდა. ხო, მანდ ნაკეთებს ზუსტად. რა? პროდუქტების აქტივაციას საჩუქრებია ანასტასია. შეიძლება 10000 ლარი მოიგო გოგონა და ეგ მომაგებინა და გაგიყოფდი ეგრევე შუაზე. ხო, შენზე უკეთეს ვის გავუყოფ ახლა ვერ გავიგე.
ხო. კიდე ჩამოდის წყალი, ჩხლიალის ხმა ისმის. დაი მე ხან ამდულად გავგიჟდები რა. დაასვე გოგო შენ კიდე დროულად რა. მოიტანე მედიტაციები მიშვენე. მარი კეთო ტიფენი გამომიტანე რა. გისმენთ ბატონო თქვენ. მარი. აი გამარჯობა თქვენი. ესე იგი კუჭის მოქმედების მომწესრიგებელი გვინდა რამე რო გვირჩიოთ. კუჭის მოქმედები, როგორი მოქმედებისთვის გინდათ რომ მითხრათ? რა ვიცი ახლა მომწესრიგებელი ექიმი მასაკა. ხო, ანუ შეკრულობა არის თუ აი უფრო ფაღრათისკენ არის მიდრეკილი. დედა, ოყნა უნდა ამ კაცს აშკარა. თქვენ ხართ ამ კაცის მერე? არა, მე მეუღლე ვარ ამ კაცის. მიბრძანდით თქვენ. კარგად ბრძანდებოდეთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და წარმატებებს. გისმენთ თქვენ. გამარჯობა ჩემო კარგო. იხტიოლის მალა მომინდა თუ გაქვთ, რა ვიცი, დეფიციტშიაო და ვერ ვიშავე ვერსად. აჰა, იხტიოლი არ გვაქვს ჩვენ, მაგრამ იხტიბარი გვაქვს შემცვლელი. არა, შემცვლელი არ მინდა, მაშინ დორიტრიცინი მომეცით ერთი ფირფიტა და ომეგა-3. ბავშვისთვის ხო, რაღაცები ჯირყვალი აქვს გამოსული და. კი ბატონო. სულ გამოდის ჯამში 43 და 60 ფასდაკლებით. სკუნსიბარათი გაქვთ რომ გამატარებინოთ? დედა, სკუნსიბარათი არა მაქვს ნამდვილად. არც ახსოვსებული არა მაქვს შენ ჯერ მე ისე ვიყრიდი. ჯილდა სალამი, გავახარ. დედა ინგა გოგოს ავითხრ ვერც გიცანი. რა ვიცი ჩემო კარგო ნილანელა თქვენ ხო ხართ კარგად. გოგო რა ხდება თქვენ კორპუსში ვინმეა გარდაცვლილი? გოგო ხო ჩვენი მეზობლის კაცი დაიღუპა, რაღაცა ვეღარ იყო ეს ბოლო კვირები უჭირდა ძალიან. თან დიალეზი და ხო ეს დიალეზი როგორი ის არის? მშენები როგორ არიან, მამა როგორ არის? რა ვიცი, მამა ჩემი დიალეზია, რაღაცა ისე მოერყა ჯანმრთელობა. დიალეზი ხო. დიალეზი არის აუცილებელი. ხო, აუცილებელია. ჯე ვიყიდე პური 240 ლარი ღირდა. რა 240 ლარი? მანახე ჩეკი. 2 და 40 ბიჭო წერტილი აქვს შუაში. გინდა მოიგო 10000 ან 20 კი. რა კი გოგო? დედა სულ გაუპერა ამან. Paybox-ის რეკლამას უყურებთ. გინდა მოიგო ფულიო და კი მეთქი. მე სახში კიზახებით მოიგებ მაგას. ომარიკო დადე ექშაქარი დაიპნევა და დაგვესებიან ჭიანჭველები. ხო ნუ გათამაშება და თავის წესები აქვს. Paybox-ის აპარატიდან ქმნი პირად კაბინეტს და უთებ ტელეფონის ნომერს. 10 ბილეთს ჩუქნე და მე ყოველ გადახდილ 10 ლარზე Paybox-დან 1 ბილეთი კიდე გემატება. ანასტასია Paybox-ი რომელია? შენ რო წაგებული 20 ლარი ჩაურიცხეთ ეკლას ტელეფონზე? ჯერ ეს ერთი არ წამიგია. თეკლამ გვერდზე გამახედა და შეცვალო დომინოს კენჭები. და მეორე შენას მიკონტროლებ მე ვის რას გადაურიცხავ. ესე იგი რასაც ჩაულობ, თეკლას და თიკოებს ახარჯებ. მაგას ჯობია ოჯახში შემოიტანო ბარაკა დაადგება. ომარიკო დადე მეთქი ექშაქარი ბოგამტრევ ხელებს იცოდე. იქ 3 თვის წინ მოხდა და ხელფასი ჯერ არ ამიღია მე მგონი. დე თურმე ჩემი კლასელი გიორგის დედა საერთოდ არ ჭამს შაქარს. პესუკი უწევსო ასე თქვა. ხო და შეეშვი დააპნევ მაგას. ესე იგი როგორც შევთანხმდით ანასტასია, ხელფასს რო აიღებ, ის ციგნების თაროხო უნდა ვიყიდოთ. ის ლამაზი შარვალი შენთვის, პალტო ჩემთვის და შეხედე რა გააკეთა რა. და 1 კილო შაქარი. გოგოებო ხელფასია ვიღე, სად მივდივართ? შაურმებზე. რა შაურმაზე, შოპინგზე, ფეხსაცმელები უნდა ვიყიდო. შენ იყო კიდე მშვიერი ხარ გამოსული? ხო რაღაცა დიეტითი კლავს თავს. აი იქით არის მაღაზია სნიკერ ჰაბი, პეკინის 18. წამო. სნიკერსი. აუ რამდენი ფეხსაცმელი. უკაცრავად მარციპანის ფეხსაცმელები ხო არის გააქვთ, რო იჭმევა. აი მე გოგო გამოდი აქეთ, სნიკერსი კი არა სნიკერ ჰაბია. უკაცრავად ეს მოდელი რა ღირს? ეგაც 15 ლარი, სხვადასხვა ფერებში არის თან. ხალხო ნახეთ რა ვიპოვე, მარტინსები, მიმელოდებოდნენ. აუ კი ეგ ძალიან მაგარი ხარისხის ტყავია და უმაგრესი მოდელია. ტყავი, საკონლის თუ ხორის. მე გამოდი აქეთ რა გჭირს? ძალიან მშიერი ხარ, ხო? რა 2 გოგო, 2 საათი? არა 2 დღე. აუ ეს მარტინსები ძალიან მომეწონა, ამას ვიღებ. ამას კიდე ინგას უყიდი. ცალ სახელწოდებას ვაჩუქებ და ცალს დაბადების დღეზე. აუ რა კაი. აუ გოგოებო, ამას გავისინჯავ და მოვალ. ისე რა ვიცოდეთ გოგოებო, ჩვენთან ყველანაირი მოდელი შოვნა შეგიძლიათ, რაც კი საქართველოში შემოდის. განუსაზღვრელი მრავალფეროვნება გვაქვს. კი, აშკარად ბევრი რაღაცაა მართლა.
აუ, თეკლას გული წაუვიდა. რანაირი დღე იყო რა. რა კიდე არაჩვეულებრივი დღე იყო. ახალი მარტენსებიც დავითრიე და თეკლას ასტრაფომ წაიყვანა. აუ, წამოშაურმებზე წავიდეთ. დედა რამ ხელარიგია მაღაზიაში. გახსენით რა მეორე სალარო. თქვენ გონიათ ეხლა სალაროს გახსნიან? მე ვიღამ უნდა ითამაშოთ გაჭირებული ხალხის ნერვებზე. ჩვენი ბარათი თუ გაქვთ? არა თუ არა მაგ. გაგიხსნით. თქვენი პირადი ნომერი, ტელეფონის ნომერი, მეუღლის სიდიდრისა და სიმამრის სახელები და გვარები დაგჭირდება. არა, არ მინდა იყოს სიმამრი დაიღუპა თან რა. არა უშავს კეთდება გარდაცვლილზე საარჩევნო სიების პრინციპით. არ გნებავთ, კი ბატონო. შემდეგი ეს თქვენია ყველაფერი. აუ, პური დამავიწყე. ბოდიში რა ხალხო ერთი წუთი გავალ რა. ბოდიში ვერ უშურეთ გაჭირებულ ხალხსა. რა გაია? და რაღაცა პამინდორი ვიყიდე და მარნეული სარე იმედია. ის შემოტანილები არ ვარ გაკაპიკად. ასე წამლავენ ხალხს მასონები. მიაუწონავი ბანანი მოიტანა ერთი წუთით. დედა ამიმჟავდა ეს მაწონი კაცო გაუვიდა და გახსენით მეორე სალარო რა. არ გახსნიან, ცოცხალი თავით არ გახსნიან. ვაიმე რაღაცა ვერა ვარ კარგად. მოკვდა ქალი ბიჭო, წაუვიდა გული. ვაიმე გული წაუვიდა. მოდი გიო გადმოაბიჯი ამ ქალს და აცი გადაიწიეთ ერთი კაცით რა. კარგად იქნებით ქალბატონო.